საქართველოს უნივერსიტეტი ყველაზე დიდი კერძო უნივერსიტეტია. აქვს კარგად განვითარებული ჯანმრთელობის მეცნიერებათა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის სკოლა ფაკულტეტი, რომელიც 2006 წლიდან აქტიურად წარმოდგენილია ჯანდაცვის ადმინისტრირების, საზოგადოებრივი ჯანდაცვის, ფარმაციის, მენეჯმენტისა და საექნო საქმის ქართულენოვანი, როგორც საბაკალავრო, ასევე სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებით. იგი ჩვენ ვიმყოფებით საქართველოს უნივერსიტეტში, რომელიც ჩემი დედამთილის მიერ არის დაარსებული და აქ უცხოელი სტუდენტები და ქართველი სტუდენტები სწავლობენ ერთობლივად და მიდის სწავლა ქართულ ენაზე და ინგლისურ ენაზე. მეც უკვე 2 წელია აქ ვასწავლი, ლექციები მაქვს ჯანდაცვის პოლიტიკის კუთხით უცხოელ სტუდენტებს და ქართველ სტუდენტებს ვასწავლი. და აქ ამ ჯანდაცვის სკოლაში საერთოდ არის ფარმაკოლოგია, არის ზოგადი მედიცინა, არის ჯანდაცვის მენეჯმენტი, სტომატოლოგია, რომელიც ძალიან ძლიერია და პოპულარული და აი ასე სხვადასხვა აქტნეობაც, სხვადასხვა მიმართულებით შეგიძლია აქ მიიღო ბაკალავრიატი, მაგისტრატურაც და ასევე დოქტორანტობაზე შეიტანო განაცხადი. აქ ძალიან სერიოზული სწავლაა, კარგ გარემოში, ანუ ახალი შენობაა, ახალი გარემონტებული, ძალიან ბევრი აღჭურვა, ინტერნეტით, აღჭურველი რა თქმა უნდა, სპორტული დარბაზებით და ასე შემდეგ და სტუდენტებისთვის არის იდეალური გარემო და ჩვენ ყველას ვეპატიჟებით, რომ ნახოს საქართველოს უნივერსიტეტის ადგილი თბილისში, ან ნახოს ვებგვერდზე ug.edu.ge და იქ შეუძლია ნახოს რომელი მიმართულება აინტერესებს სტუდენტს. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მთელი ქვეყნიდან შეგვიერთება სტუდენტები. სტუდენტები უშუალოდ რეალობასთან გათანაბრებულ სიმულაციურ პირობებში ეუფლებიან სამედიცინო манипуляციებსა და პროცედურებს. ჩვენ ვიმყოფებით ახლა საქართველოს უნივერსიტეტის სიმულაციურ ჰოსპიტალში. ამ სიმულაციურ ჰოსპიტალში სწავლებას გადიან ჯანდაცვის სკოლის სტუდენტები. კერძოდ ეს შემუშავდა უფრო საექნო პროგრამის სტუდენტების სწავლებისთვის. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ საექნო პროფესიას წაუყენა ძალიან დიდი მოთხოვნები და ექნის მომზადება უკვე ხდება საბაკალავრო დონეზე. შესაბამისად, ჩვენს უნივერსიტეტში შემუშავდა პროგრამა, რომელიც სრულად შეესაბამება ევროსაბჭოს დირექტივებს და აგებულია ასევე ამერიკის საბაკალავრო პროგრამების სტრუქტურის გათვალისწინებით. შესაბამისად, ჩვენს კურსდამთავრებულებს შეუძლიათ სწავლა გააგრძელონ ამერიკის და ევროპის სხვადასხვა უნივერსიტეტებში სამაგისტრო პროგრამებზე და შემდეგ უკვე დოქტორანტურაში და დაუბრკოლებლად შეუძლიათ იმუშაონ ასევე მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. რას ვთავაზობთ აქ ჩვენ სტუდენტებს? პირველ რიგში მინდა გაცნობოთ, რომ საქართველოს უნივერსიტეტის საექნო პროგრამაზე მოხვედრილ ყველა სტუდენტს დაენიშნება სტიპენდია. ეს მათ საშუალებას მიცემს უფრო ხალისიანად გაატაროს სტუდენტური ცხოვრება. ერთი აღსანიშნავი ფაქტი იმის დასადასტურებლად, რომ ჩვენი პროგრამა მართლაც და დიდი პოპულარობით სარგებლობს. ამერიკის ნორთვესტის უნივერსიტეტის დამამთავრებელი კურსის სტუდენტები ყოველ თებერვალს ატარებენ ჩვენთან და საქართველოს უნივერსიტეტის ფარგლებში, ასე ვთქვათ, გადიან კლინიკურ სწავლებებს. ლაპარაკი არის უკვე გაცვლით პროგრამებზეც. ჩვენთან მოსული სტუდენტი დამერწმუნეთ, რომ მიიღებს ძალიან კვალიფიციურ ცოდნას და გამომდინარე იმ ფაქტიდან, რომ ჩვენი უნივერსიტეტის კურსდამთავრებულთა 93% დასაქმებულია, საექნო პროგრამის კურსდამთავრებულიც აუცილებლად იქნება დასაქმებული წარმატებით, თანაც თუ გავითვალისწინებთ, როგორი დეფიციტი არის საქართველოში ექთნების მხრივ. ჩვენ გვაქვს კარგად აღჭურვილი სიმულაციური ლაბორატორია, გვაქვს საერთაშორისო ტრეინინგებით მომზადებული პროფესორ-მასწავლებლები და კლინიკურ პრაქტიკებს გავდივართ ძალიან წარმატებულ კლინიკებში.
ამერიკის შეერთებული შტატების შრომის ბიურომ ჩაატარა კვლევა და გამოაქვეყნა ნუსხა იმ პროფესიების, რომლებიც არის ყველაზე მაღალანაზღაურებადი და რომელთა სამუშაო ადგილებიც არის ყველაზე მეტი. 2024 წლამდეა გათვლილი ეს კვლევა. აღმოჩნდა, რომ საექნო პროფესია არის პირველ პოზიციაზე. ანუ მსოფლიოში ყველგან არის ექნების ნაკლებობა, ყველგან ჭირდებათ უმაღლესი განათლების ბაკალავრი ექთანი. ამდენად კურსდამთავრებულებს ძალიან დიდი ასპარეზი აქვთ დასაქმებისთვის. თანამედროვე კომპიუტერულ კვლევით ლაბორატორიაში სწავლობენ სტატისტიკურ პროგრამებს, ამუშავებენ მოპოვებულ მონაცემებს საბაკალავრო და სამაგისტრო ნაშრომებისთვის. საუკეთესო ლიტერატურა, პროფესურა, თანამედროვე პრაქტიკები და თეორიული კურსები კურსდამთავრებულებს აძლევს წარმატებით დასაქმების საშუალებას. 93% სრულად დასაქმებულია. საერთო საქმის საბაკალავრო პროგრამა ყველაზე მოთხოვნადია მსოფლიოში. საერთაშორისო მოთხოვნებზე აგებული საქართველოს უნივერსიტეტის საბაკალავრო პროგრამა უნიკალურია თავისი სიმულაციური და პრაქტიკული ბაზებით, პროფესურით. ყველა სტუდენტს პირველივე კურსიდან ენიშნება სტიპენდია, რომელიც მზარდია წარმატებული სტუდენტებისთვის. საუკეთესო სამედიცინო პრაქტიკა და განათლება საწინდარია არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საერთაშორისო დონეზე მაღალი ანაზღაურებით ღირსეული დასაქმებისთვის. ფარმაციის საბაკალავრო პროგრამა ერთ-ერთი მოთხოვნადია. საქართველოს უნივერსიტეტში ფარმაციის ყველა სტუდენტს ენიშნება სტიპენდია. ყველაზე წარმატებულებს კი ფარმაცევტული სექტორი პერსონალურ სტიპენდიებს გადასცემს. ხელს უწყობს სწავლების რაციონალურ მოხმარებას, რითაც ეფექტურს ხდის ექიმების საქმიანობასა და ზოგავს პაციენტს. თანამედროვე ფარმაცევტი მუშაობს საზოგადოებრივ აფთიაქებსა და ჰოსპიტლებში, სადაზღვევო კომპანიებში. ქვეყანაში 3000-ზე მეტი აფთიაქია, რაც იმაზე მეტყველებს, რომ ფარმაცევტის პროფესია ძალიან აქტუალური, მნიშვნელოვანი და საჭიროა ჩვენი ქვეყნისთვის. დღეს ჩვენ გვჭირდება თანამედროვე თეორიული ცოდნით შეიარაღებული და საჭირო პრაქტიკული უნარების მქონე ფარმაცევტი. პრაქტიკულ უნარებში გულისხმობ იმას, რომ მას უნდა შეეძლოს აქტიური კომუნიკაცია დაამყაროს როგორც პაციენტთან, ასევე მის ახლობელთან, მას უნდა შეეძლოს რაციონალური მედიკამენტური თერაპიის წარმართვა. სწავლა ჩვენს პროგრამაზე არის ძალიან საინტერესო. ვფიქრობ, რომ ახლა რა მესიჯებიც უნდა გავაჟღერო, ეს არის ყოველთვიური სტიპენდია ჩვენი სტუდენტებისათვის, რაც უნივერსიტეტმა დააწესა 50 ლარის ოდენობით და ასევე ჩვენი ფარმაცევტული პარტნიორი კომპანიებისაგან წარმატებული სტუდენტებისათვის 100 ლარის ოდენობით სტიპენდია. ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული мотивация იქნება ჩვენი მომავალი სტუდენტებისათვის. ჩვენ გარანტიას ვიძლებით, რომ ჩვენი კურსდამთავრებული აქტიურად დასაქმდება, მას ექნება ყველა საჭირო უნარი, რომ მისი წვლილი შეიტანოს ჩვენი ქვეყნის განვითარების, ჯანდაცვის განვითარების საქმეში და პაციენტის ჯანმრთელობის დაცვის საქმეში. ფარმაციის საბაკალავრო პროგრამის კურიკულუმი ადაპტირებულია, დაფუძნებულია ამერიკისა და ევროპის ქვეყნების საერთაშორისო კარგ პრაქტიკაზე. განაწილებული არის როგორც საბაზისო ფარმაცევტული საგნები, როგორიცაა მაგალითად ფარმაცევტული ქიმია, ფარმაცევტული ტექნოლოგია, ასევე ძალიან დიდი ყურადღება აქვს დათმობილი ფარმაკოლოგიისა და კლინიკური ფარმაკოთერაპიის საკითხებს. მოთხოვნად პროფესიებს შორის ჯანდაცვის მენეჯმენტი ერთ-ერთი პირველია. ჯანდაცვის მენეჯმენტის საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამები შემუშავებულია ამერიკული სკრენტონისა და ცენტრალური ფლორიდის უნივერსიტეტების პროფესორებთან ერთად. რაც შეეხება სამაგისტრო პროგრამას, ნორვეგიის არქტიკულ უნივერსიტეტთან თანამშრომლობის ფარგლებში, ჩვენს მაგისტრანტებს აქვს შესაძლებლობა მოიპოვონ სრული დაფინანსება და ჩაერთონ როგორც მოკვლევადიან, ისე გრძელვადიან გაცვლის პროგრამებში. ამ ეტაპზე ჩვენ მუშაობთ საერთაშორისო აკრედიტაციის მიღების მიმართულებით და იმედი გვაქვს უახლოეს მომავალში პროცესი წარმატებით დასრულდება. ჩვენ თანამშრომლობთ სადაზღვევო კომპანიებთან, პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებებთან, წამყვან კლინიკებთან, როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ, და ამდენად ჩვენ სტუდენტებს აქვს შესაძლებლობა პრაქტიკული მოდულის განმავლობაში გაეცნონ საკუთარ პროფესიას და მის თავისებურებებს. პროგრამის კურსდამთავრებულები დასაქმებულები არიან პრესტიჟულ კლინიკებში წამყვან მმართველობით პოზიციებზე. დღეს ჯანდაცვის ადმინისტრატორი ძალიან მოთხოვნადი პროფესიაა. ჩვენი სტუდენტების უმრავლესობა დასაქმებულია მესამე კურსიდან, როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორში და რა თქმა უნდა, საქართველოს უნივერსიტეტი ხელს უწყობს მათ კარიერულ წინსვლას.
და ვსწავლობ ჯანდაცვის ადმინისტრირებაზე. მინდა აღვნიშნო, რომ უკვე 1 წელია რაც დასაქმებული ვარ საქართველოს უნივერსიტეტის ფიზიკური მედიცინისა და რეაბილიტაციის რეაბილიტაიუჯი კლინიკაში და ჩემი პროფესიით, ამიტომაც მინდა ვთქვა, რომ საქართველოს უნივერსიტეტი ნამდვილად არის ადგილი, რომელიც ჩვენ გვთავაზობს როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ გამოცდილებასაც იმისათვის, რომ ჩვენ მომავალში ვიყოთ ჩამოყალიბებულები და პროფესიონალები ჩვენს საქმეში. თუ რატომ საქართველოს უნივერსიტეტი, ამ კითხვაზე პასუხი ძალიან მარტივად შემიძლია გაქცეთ. პირველ რიგში საქართველოს უნივერსიტეტში დაგვხვდებათ ძალიან თბილი და მეგობრული გარემო, რომელიც უფრო მეტად გვილამაზებს ჩვენ სტუდენტურ ცხოვრებას. როგორც უკვე აღვნიშნე, საქართველოს უნივერსიტეტი არის ადგილი, სადაც ჩვენ თეორიულ და პრაქტიკულ გამოცდილებას ერთად ვიღებთ და ეს ორმაგად დასაფასებელია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საქართველოს უნივერსიტეტს ყავს ძალიან გამოცდილი, კვალიფიციური და წარმატებული პროფესიონალები, რომლებიც მართლაც ძალღონეს არ ზოგავენ იმისათვის, რომ ჩვენ მივიღოთ სწორი და ხარისხიანი განათლება, რომელიც ნამდვილად ჩვენი წარმატების საწინდარია. და თუ სწავლა გინდათ, საქართველოს უნივერსიტეტი ნამდვილად არის ადგილი, სადაც აუცილებლად უნდა ჩააბაროთ და მე ამაყება, რომ ვსწავლობ საქართველოს უნივერსიტეტში. მე ვარ საქართველოს უნივერსიტეტის მესამე კურსის სტუდენტი, ვსწავლობ ჯანდაცვის ადმინისტრირების საბაკალავრო პროგრამაზე. ახლა უკვე დასაქმებული ვარ სარეაბილიტაციო ცენტრ რეაბილიტაიუჯი კლინიკაში. ამასთანავე ამავე წელს გავხდი საქართველოს უნივერსიტეტის სტიპენდიანტიც. ჩვენი უნივერსიტეტი ყველანაირად გვიწყობს ჩვენ ხელს იმაში, რომ დავსაქმდეთ. ასევე გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი ამ საკითხში კომპეტენტური ადამიანები მოვიწვიოთ და ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვან თემებზე მათთან ერთად. ასევე ჩვენ სულ ახლახანს გვქონდა სისხლის უანგარო დონაცია, სადაც ძალიან ბევრმა სტუდენტმა გაიღო სისხლი უანგაროდ და დაეხმარა იმ ადამიანებს, რომლებსაც ეს ძალიან სჭირდებოდათ. ამიტომ ყველა აბიტურიენტს ვურჩევ, რომ თუ სწავლა უნდათ, აუცილებლად აირჩიონ საქართველოს უნივერსიტეტი. გაიცანით საქართველოს უნივერსიტეტი და იყავით წარმატებული.